მოგესალმებით, მოგესალმებით შემოძვირფასო მაყურებლებო, ისევ და ისევ დაგიბრუნდით ამ მშვენიერი ბუნებიდან, ისევ და ისევ ვარ თბილისის ზღვაზე. იმედია, არ მოგაბეზრეთ თბილისის ზღვით, აუცილებლად გავალთ სხვადასხვა ტბებზე, ალაგ-გარეთ და აუცილებლად გამოიწერეთ და დააჭირეთ ზარის ღილაკს, რათა არ გამოტოვოთ საინტერესო ვიდეოები. დღეს ამ ვიდეოში სათაურიდან გამომდინარე, ალბათ უკვე მიხვდით, რომ სატყუარად გამოვიყენებთ არა ჭიას, არა თეთრ ბუზის მატყს, არამედ ჭიანჭველას, რომელიც ფაქტიურად ყველგან არის. განსაკუთრებით თბილისის ზღვაზე არის დიდი ზომის ჭიანჭველები, მათ უწოდებენ დედოფალ ჭიანჭველებს. დღეს ვიდეოში გვეყოლება სტუმარი, ჩემთვის უცხო ადამიანი, რომელსაც მალე გავიცნობ და გაგვიზიარებს თავის გამოცდილებას, თუ როგორ დავიჭიროთ თევზი და გამოვიყენოთ სატყუარად ჭიანჭველა. ვიდეოს ჩაწერის მიზეზი არის ის, რომ ამ ადამიანმა დაპოსტა Facebook ჯგუფში, დაჭერილი ყავდა კარგი ზომის ვიმბა, ეგრეთ წოდებული რებეცი, რომელიც დაიჭირა ჭიანჭველაზე, სატყუარად ჰქონდა გამოყენებული ჭიანჭველა. ამ პოსტს მოყვა დაკვირვება და ეს არის მთავარი მიზეზი ვიდეოსი. დღეს ახავარ, რათა ერთად ვნახოთ, რამდენად შესაძლებელია დაჭერა ჭიანჭველაზე თევზის და რამდენად აქტიური იქნება ჩვენი თევზჭერა დღეს. მე მგონი ბევრს დაგაინტერესებთ, მე კი გამიგონია თავის დროზე უფროსი მეთევზეებისგან, რომ ჭიანჭველაზე შეიძლება თევზაობა, შეიძლება ჭიანჭველის სატყუარად გამოყენება. მე არ გამკვირვებია საერთოდ და რა ვიცი, მოდით დღეს ერთად ვნახოთ პრაქტიკაში ეს ყველაფერი და დღეს კეთილი ადამიანი გაგვიზიარებს თავის გამოცდილებას, რომელიც მგონია რომ ბევრს გამოადგება. თუ დაგრჩებათ ჭია სახლში, არ არის პრობლემა, ჭიანჭველა ყველგან არის და მით უმეტეს თბილისის ზღვაზე იმხელა ჭიანჭველებია, მათი წამოგება 16 ან 14 ნომერ ნემსკავზე ძალიან მარტივი იქნება ჩემი აზრით. მე პრაქტიკა არ მქონია, უბრალოდ მსმენია და დღეს გვექნება პრაქტიკა კარგი გამოცდილი მეთევზისგან. თუ გაქვთ გამოცდილება და სატყუარად გამოგიყენებიათ ჭიანჭველა, აუცილებლად დაწერეთ თქვენი შედეგები და თქვენი გამოცდილება. ასევე, თუ მოგწონთ ესეთი ტიპის ვიდეოები, თუ გინდათ რომ ჩავატაროთ ბევრი ექსპერიმენტები, დაწერეთ თქვენი მოსაზრება, თუ რა გსურთ იხილოთ მომავალ ვიდეოებში. აუცილებლად ვეცდები დავითვალისწინოთ თქვენი კომენტარები. აუცილებლად დაალაიკეთ, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარის ღილაკს. აბა ჩაუჭიქით. სასიამოვნო ყურება. ჩვენი სტუმარის მოგვივიდა მეგობრებო ბატონი თემო, რომელმაც დაპოსტა გუშინ ჯორჯიან ფიშერ კლუბში. დიდი ლამშვიდობისა. ვიცი, აგერ თემოსთან ვართ დღეს, ვითევზავებთ ჭიანჭველაზე და გაგვიზიარებს თემო თავის გამოცდილებას და გვანახებს ამ ყველაფერს პრაქტიკაში. რა მონტაჟი გამოვიყენოთ თემო დღეს ჩვენ? დღეს ვიყენებთ ტივტივას, დაახლოებით სიღრმე 30-35 სანტიმეტრი, მეტი არა, იმიტომ რომ ეხლა ისეთ პერიოდია, თევზი მაღალზია ამოსული. და სატყუარად გამოვიყენებთ ჭიანჭველას. ჭიანჭველას. კი. ვიდეოში კარგად ჩანს წინა კადრებში როგორ ჭიანჭველას ვიყენებთ. ალბათ წარმოდგენაში ქონდათ ძალიან პატარა ჭიანჭველები და როგორ უნდა ჩამოვაგოთ ნემსკავზეო, ამასაც განახებთ, ყველაფერს განახებთ დეტალურად და ჩვენ გამოვიყენებთ კლასიკურს ალბათ, ხო? კი, კი, რა თქმა უნდა. სადავე რამ ხელა გვექნება 30 სანტი? ხო, სადავე 25-30 სანტიმეტრი. რა ზომა არის სადავე, რო ვთქვი? ზომა მე ხოლმე 16-იანი მიყენია. 14-იანი მიყენია უпроსერეთ. მე 12-იანი მაქვს, სხვას ვერ გამოვიყენებ, ამიტომ მე 12-იანს დავაყენებ. რა ვიცი? 12-იანი უკეთესია. კი, არა, რა თქმა უნდა, უფრო ისე და. რა თქმა უნდა. დავიწყოთ თევზაობა და ყველაფერი ვნახოთ უკვე პრაქტიკაში, ჩემო მეგობრო. თემოს ჩემს მოსვლამდე ჰქონდა მიწაზე დაყრილი შაქარი, რომელიც მალე და მარტივად მოიზიდავდა ჭიანჭველას, რომელსაც გამოვიყენებთ სატყუარად. აი აქ ვინც თევზაობს, ყველა თევზაობს ჭიანჭველაზე. ერთი ცალი დაიჭირეს, ეხლა მე და თემოს ჯერი დადგა. ეს საიდან ჩამოვაცო, უკნიდან თუ ზოგი? ო, აი შავი ფერის, რა ზაკ მაღაზი ჩამოვაცო. მე ჭიანჭველა ყორი ვაგებთ უკანა ხარეს. ესე. ძალიან მარტივად და სხვათ შორის ფიდერზე ვცადე იქეთ ამ ხარეს და სამჯერ ვისროლე ისევ ზეთ ქონდა, არც მოძრომია. ხო, არ ძრება. არც მომეორეთ. ანუ ორი ცალი საკმარისია, ხო, ერთი? ხო, ნუ 2 3 ვის როგორ? ეს ის ჭიანჭველებია, ხო, რომ იკმინებია? აა, იკი, არა. რომ იკმინებიანი შავები არის. მეორე მეორე ხა გვერდით ახარეს არის. იმებს არ ვიყენებთ, იმიტომ რომ ის იმას ცოტა გრძელი ტანი აქვს და მარტივად ძრება და ესენი ცოტა მოკლე ტანზე არის იმასთან შედარებით. თან არც იკმინებიან და ესენი უფრო მარტივადაც იჭირება. გასაგებია. აი, ასეთი ფორმით ჭდება ზეთ ჭიანჭველები.
როცა წყნარი ამინდია და არ არის ძალიან კარგი და რამე ვიყინებ ასეთ ტიტულს. ძალიან მარტო ზნობი არის. კუპკის გარეშე, ხო? კი, ხსნი კუპკას. მართალია ცოტა ნაკლები სიმძიმე სჭირდება, მაგრამ ძალიან გზნობი არის. და ქარის პერიოდში ვიყინებ ასეთ ტიტულს. შედეგსაც კაი სიძლევა. ამ შემთხვევაში ახლა ასეთი ტიტული ამიყენია. ისე თემო ჭიანჭველაზე თუ დაგიჭერია რაიმე სხვა თევზი აქვს. სხვა? არა. ძირითადად შამაია უფრო. უფრო შამაია ეტანება ჭიანჭველას, ხო? ამიტომ მეგობრებო, თუ დაგჭებათ თეთრი ჭია, წითელი ჭია, არ არის პრობლემა, შეგიძლიათ შამაიაზე გაერთოთ, მოაგროვოთ ჭიანჭველები ცოტა დიდი ზომის და გაატაროთ კარგი დრო. აკე სანამ მეავაგე თემო ჭიანჭველაზე პატარა შამაია, ხო? არა, ეს არის რა ქვია? ნაფოტა? ნაფოტა, ხო. პატარა ნაფოტა დასვა თემო ჭიანჭველაზე. ჩვენი არა გაუშვათ ეს. გაუშვათ, რა თქმა უნდა. იბატონო. ვისაბაძი ადამიანი. ორი ნემს გავიგიყენია? კი. ის ორი ერთი მაღაზია, ერთი დაბარზე და იქით ამიგებ ხოლმე. მერე სიღრმე რა დონეზე უნდა მივწერო? რომელზე უფრო უკეთ? რომელზე აქედან გამომდინარე, ხო? აი. შვენიერი. ერთი მიყენია ცალი, ერთი მიყენია ორი ცალი. შვენიერი. და მეგობრებო, ვისაც გაინტერესებთ ორი ნემს კავით თევზაობა არ არის საგრძელული, დაშებულია ჩოვლები. კი. დაშებულია. მე ბადართული არის ჩოვლებრიოთ. გამოცდილმა მეთევზეებმა ჩაგვიტოვეს. ტიუტივები ბანკასთანკა. ეს ტელევიზი დაგროვილია. რამდენი მეტრია დაახლოებით თემო შენიაზე? აა, 200 მეტრამდე იქნება ალბათ დაახლოებით. რამდენია მართლა ბიჭო? ეს არის ტელევიზი ნაგროვები. მეგობრებო, მე მგონი რაღაცა დავიჭირეთ და ჩვენი პირველი შამაიაც, უფრო სწორად, ჩემი პირველი შამაია, რომელიც დავიჭირე ჭიანჭველაზე. ეს არის რაღაცა ძალიან მაგარი, როცა ესეთ ჩვეულებრივ სატყუარას გამოიყენებ, აგერ არ გათხედავთ ჭიანჭველა ნემსკავზე და როგორ მიირთვა ჩვენმა პატარა შამაიამ ჭიანჭველა. ჭიანჭველა კიდეზე დადის, გადავაგდებ ხელახლა და დავაცდი იქნებ უფრო კარგმა ზომა მაიღოს. დაჭდა? კი, მაგრამ პატარა. არა უშავს, ეგეც რამეა, მაინც გვახარებს. აიცად თემო დავაფიქსირო. აჰა, მეგობრებო, ჭიანჭველაზე ძალიან მაგარია რა სამო. მაგარ პატარა ზომის შამაია. ჩვენიერიც. მაგრამ გაუშვათ ესეც, იმიტომ რომ ძალიან პატარაა. კი, ძალიან პატარებია და იმრავლოს ჯობია ვიდრე წავიყვანოთ სახლში და დავაგდოთ დაფაზე. ა პატარები ესე წავედი მშობლები მოიყვანოს ახლა. მეგობრებო, ვინაიდან გავარკვიეთ რომ ტიტიუაზე შესაძლებელია ჭიანჭველაზე დავიჭიროთ ჩამაია, გადავწყვიტე ჩავატარო პატარა ექსპერიმენტი, როგორც მჩვევია ვარდნაზე მინდა ვცადო, აი კონკრეტულად აი ამ ტერიტორიაზე ჩამაიაზე თევზაობა, ხოლო სატყუარად დავტოვებ ისევ და ისევ ჭიანჭველას და მოდით ნახოთ რა შედეგს დაგვიდებს ჭიანჭველი თევზაობა ვარდნაზე. რაც შეეხება დასაკვებს, დასაკვებს გამოვიყენებ მხოლოდ კოპტონს და ქატოს. გავაზავებ ერთმანეთში და დავყვებო ერთ წერტილს კოპტონის და ქატოთი. სატყუარად აგეთ ემომაც დაიჭირა ტიტივაზე შვენიერი. აჰა, პატარა შამაია. ეგა. შამაია. ხო. შვენიერი თემ. როგორც შეგვიდით მეგობრებო, ჩავატაროთ პატარა ექსპერიმენტი ფიდერზე. იყო ვარნაზე დარტყმა, სხვათა შორის კარგი დარტყმა იყო, არ ვიცი კამერამ დააფიქსირა თუ არა. მე მგონი რაღაცა მოყვოს.
ei batona, memgoni. Odia, bicio, modi. Aia batara e, aia cargi dar tmai e. Ce i-a ce laze? Megobrebo, piderze, da, scoate șori, si se tizole biacro, asta scrie na hișnic arișa mai aris. Da, ora udot corcilan, ari clapia eca. Ce hede zolevs, ce izleba, badețios. Ce dau? Am atrahe buli rogor. Am badeși. Badeși, ergai. Sau ora udot. Draconieru, badeși, on am copii, ciueni și am aia. Anger me goprebo. Și în cele laze, sfat șolis, mi-au receag de baio. Ai să tine am atraharia. Sau ora udot, draconieru, bis. Badis cu aliaris, esca ușot me goprebo. Ai sfat araris. Ai să. Ara, ci în cele laze, sau. Când mă zi amat, dupăli, te uite uase. Ce i-a înceole bit, ți-am dat ca unul. Șoenieri, ți-am magari. E cobre, bă, ce ne video ți-mi ua hoda, dar s-a sus imediat, mă gheți onat, dar uite, te mă rasur ce de ce ai smacurit. Ce ai smacurit, le-ai rasur ce de da, nici ne-l-o barac. Rate zi, nebis mieri sa tuara, tura e mea arsebops. Pela n-ai runa gamusa, pela n-ai runa gamboiul, tu s-a admirai mi ca cum iliga, tu ce îți le băi mi-ți te uzaoba, sădet, gamos sădet. Sădet, citeli matlici, tetrici, cei anci elas gamos sădet am ieri de andat, cu întitul ne-a xot practic așa romeli umjo besiiknema. Cei ne arma bătrân, cei anci elas grandios uliada, are ca cuela te uzișenia, magram are perioadi, rotsat cei anci elas mostons ce dar ebit vidre tetri matli, șamaniaz. Ai să mă aștept cei anci practic așa, imediat, mă gândesc unat video, auzi-l, da, la iket, gamoiți ele tarhida, da, ci le zariți relax. Ce-am luat, baby? Da, gamoiți ele tarhida. Arhida.